BMG დღეს ვისაუბრებთ ამ ხანაგურ შეხვედრაზე, რომელიც კახკალაძის ინიციატივით დაიგეგმა და რომლის გამართვის მიზეზიც ბელეშვილის ქუჩაზე მომხდარი დაპირისპირება იყო. თბილისის მერი ინიციატივის განხორციელებაშიც ჩაერთვება და ბელეშვილის ქუჩაზე დაგეგმილ თამაში მონაწილეობას მიიღებს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ინფორმაციით, საქართველოს მოქალაქეებსა და თბილისში სასწავლებლად ჩამოსულ სტუდენტებს შორის ამ ხანაგური საფეხბურთო მატჩი 14 აპრილს 18 საათზე დაიწყება. სანამ კონკრეტულ ამბავზე გადავალ, ქრონოლოგიურად გავყვები პროცესს. კახიკალაძე ბელიაშვილის ქუჩაზე ინციდენტის მონაწილეებს შორის ამხანაგური მატჩის გამართვის ინიციატივით მთავრობის სტომაზე გამოვიდა. და თქვა, რომ ყველა შეუძლია თამაში ჩაერთოს, ვისაც ამის სურვილი აქვს, იმისთვის, რომ ეს ცუდი ლაქა დავიწყებას მიეცას. დავიწყებით, რამდენად დავიწყებადია ეს სცენა, რომელიც უმეტეს რომ სოციალურ ქსელებში გავრცელებული კადრებით ნახა. არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, 8 აპრილს სოციალურ ქსელში გავრცელდა ვიდეო, რომელზეც ჩანს, რომ ბელიაშვილის ქუჩაზე ერთ-ერთი სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე მოქალაქე ქვეყნის მოქალაქეებს დაუპირისპირდა და სტადიონიდან გააძევა. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება და ჩვენ ამ მიმართულებითაც ველოდებით ამ შემთხვევაში უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლების პასუხს. დღეისთვის კი გაგაცნობთ, რომ ჩვენი სტუმარი თბილისის მერიის კულტურის, განათლების, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის უფროსი ირაკლი გვილავა იქნება, რომელსაც მე კიდევ ერთხელ მოვესალმები და მოგესალმებით მოგზაურობისთვის. პრინციპში ჩვენი პირველი კითხვაც ამ საკითხის შესახებ იქნება, რაიმე ახალი დეტალები ხომ არ არის ცნობილი გასამართ მატჩთან მიმართებით. კახიკალაძემ ეს ინიციატივა, როგორც უკვე თქვით, გაავრცელა საჯაროდ და თქვენი ასე ვთქვათ ბოლო ინფორმაცია რა იქნება, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მართლაც ძალიან არასასიამოვნო ფაქტი იყო. ზოგადად ჩვენი ქალაქი ძალიან დიდი ისტორიის მატარებელია და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ინიციატივა შემოგთავაზა ქალაქის მერმა იმისთვის რომ რაღაც მეგობრული სპორტული შეჯიბრი ჩატარდეს და რა თქმა უნდა სპორტი ერთ-ერთი ძალიან კარგი ფაქტორია მეგობრობის სპორტის ჯანსაღი ცხოვრების ხელშეწყობისთვის და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ინიციატივა და ძალიან კარგ შედეგებს მივიღებთ გავსი ინიციატივით. არაერთგვაროვანი დამოკიდებულება ზოგი დადებით დაფასებდა ფაქტს, ზოგი უარყოფითად იყო შენიშვნები, რომ ამ ხანაგური შეხვედრის გამართვით არ შეიძლება რომ პრობლემა იყოს დავიწყებული. ანუ ეს პრობლემის დავიწყების მიზნით ხდება თუ უბრალოდ ეს არის ჟესტი თბილისის მერისგან, რომ თბილისი არის ისტორიის მქონე და ტოლერანტული ქალაქი. მე ვფიქრობ ფაქტი რომელიც მოხდა ეს ჩვენ ქალაქში არ არის რაღაცა ძალიან ხშირი შემთხვევა. მე ვფიქრობ ერთ-ერთი რიგითი ფაქტია რომ ძალიან ისეთი ვფიქრობ რომ ხშირად არ ხდება მსგავსი რამ ქალაქში და ინიციატივაც ზუსტად ეხმაურება მხოლოდ მეგობრობის სპორტული ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას. მე ვფიქრობ ჩვენ ქალაქში არ დგას ეს საკითხი ესე მწვავედ რომ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევებზე ვიფიქროთ ასე რომ მე კიდევ ერთხელ მივესალმები ამ ფაქტს რომ ჩვენ გვაქვს საშუალება ძალიან საინტერესო ადამიანების ჩართულობით კარგი მეგობრული თამაში ვიხილოთ. ასე ვისურვებდი რომ ყველა მხარე ძალიან დიდი მონდომებით ჩაერთოს ამ საკითხში და რა თქმა უნდა ახალგაზრდებისთვის ძალიან მისაბაძია მსგავსი ტიპის ინიციატივები, ვინაიდან ეს არის ზუსტად ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაცია და ეს არის ჩვენი მომავალი. პრინციპში რომ ამოვწუროთ ეს საკითხი ერთი დეტალი იქნება შემდეგი ამას ფეხბურთის ფედერაცია ორგანიზებს ამდენად ცნობილია და სრულებთან ერთად სავარაუდოდ ყოფილი ფეხბურთელებიც მიიღებენ მონაწილეობას ასე ვთქვათ. აქ არ არის კონკრეტული რაღაც სტანდარტები, რა თქმა უნდა სურვილები ჩაერთვებიან ამ ყველაფერში, უფრო დეტალებს ალბათ ფედერაცია წარმოგვიდგენს უახლოეს. ფედერაციას უნდა ვითამაშოთ. გადავიდეთ სპორტულ ასე ვთქვათ თემებზე, რომელიც თქვენი კურირების სფეროში ასე ვთქვათ, ზოგადად სამსახურის ბიუჯეტი რა არის, ეს რომ გითხრათ დასაწყისში და რა მიმართულებებით გეგმავთ აქტივობებს 2018 წელს, რაიმე ახალი პროექტი დაემატება თბილისის სპორტულ ცხოვრებას თუ თუნდაც ახალგაზრდულ საქმეთა მიმართულებით რას გეგმავთ ეს? ბიუჯეტის მიმართულებით გარკვეული ზრდაც გვაქვს, ეს არის მიმართულებები, რომელიც გულისხმობს ქალაქის ადაპტირების ხელშეწყობას, სხვადასხვა საზოგადოებრივი სივრცეების, ეს არის სპორტული, კულტურული, საგანმანათლებლო სივრცეების შექმნას. მსგავსი ობიექტები გვაქვს ქალაქში, ეს გახლავთ მაგალითად პარასპორტის განვითარების ცენტრი, რომელიც არის სრულად ადაპტირებული და სრულად უფასოა ბენეფიციარებისთვის, აქ მომსახურება. გვაქვს შედეგებიც გვაქვს ძალიან წარმატებული პარასპორტის მიმართულებით. გარდა ამისა, ახალგაზრდებისათვის ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამები, რომელსაც წელს
ვიწყებთ, ეს გახლავთ პროფესიული განათლება, ეს გახლავთ დასაქმება, ეს გახლავთ სტიპენდიების პროგრამები. ჩვენ ვაკეთებთ პროფესიულ სასწავლებელთან ერთად ძალიან ისეთი მოკლევადიან სასწავლო კურსებს, სადაც ახალგაზრდები შეძლებენ სხვადასხვა ასე ვთქვათ ბაზაზე საინტერესო მიმართულებებით მიიღონ განათლება და შემდეგ დასაქმდნენ იმ კერძო სექტორის წარმომადგენლების ინიციატივებით, რომელთანაც მოდის ეს დაკავშირება. ეს უფრო ალბათ ახალგაზრდულ საქმეთა გამომდინარე მერია და ფარავს სწავლის საფუძველს, რამდენი იქნება ბიუჯეტი ამ პროექტის, როდის დაიწყო? ამ პროექტის ბენეფიციარებს რაოდენობა წელს იქნება დაახლოებით 1000-მდე. წელს ვიწყებთ ამ პროექტს და თითოეული ადამიანის, ასე ვთქვათ, ხარჯებს დაფარავს მუნიციპალიტეტი. დაახლოებით რამდენი ეს ხარჯები? ხარჯები თითო ადამიანზე დაახლოებით 300 ლარამდე არის გათვლილი, რომელიც გულისხმობს იმ მოკლევადიან სასწავლო კურსებს და შემდგომ როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან განაცხადებით უნდა მოგმართო, ხო? რეგისტრაცია დაიწყება აპრილის ბოლოს. რაც შეეხება სპორტული დამატებით ახალ მიმართულებებს, ახალი პროგრამა გვაქვს ესეთი, თბილისი, ესე ქვია, ეს გახლავთ ყოველი თვის ბოლო შაბათ დღეს ლისის ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართება სპორტის და ახალგაზრდობის ფესტივალი. მას ექნება რეგულარული სახე, დაახლოებით 10-მდე სპორტული სახეობა იქნება წარმოდგენილი, სხვადასხვა მუსიკალური გაფორმებით, მთელი დღის განმავლობაში იქნება დატვირთული სპორტული შეჯიბრებებით და ამ ყველაფერს აქვს ერთი დამატებითი ხიბლი, რომ აქ მონაწილეობენ როგორც ცნობილი სპორტსმენები, ასევე ნებისმიერ მოხალისე ადამიანს შეუძლია მივიდეს, რეგისტრაცია გაიაროს და ჩაერთოს ნებისმიერ სპორტულ აქტივობაში. აპრილის ბოლო შაბათი დღე იქნება ჩვენი პროექტის სტარტი. და შემდეგ უკვე ყოველი თვის ბოლო შაბათ დღეს გვექნება აღნიშნულ ლოკაციაზე გაშლილი მთელი სპორტული აქტივობა. ერთხელ პრინციპში თვეში ერთხელ გამოდის. თვის ბოლო შაბათი დღე იქნება ესეთი ძალიან საინტერესო პროექტი, სადაც გვექნება მონაწილეობით სხვადასხვა სპორტული სახეობები, იქნება მარათონი წარმოდგენილი, ძალიან საინტერესო ადამიანები იქნებიან ჩართულები, გვაქვს შესაბამისი კამპანია და ვფიქრობთ, რომ ძალიან საინტერესო პროექტ შევთავაზებთ ჩვენს ახალგაზრდებს და დავაცოცხლებთ მონაწილეობას თუ შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ადგილზე მაქსიმალურად გამარტივებული გვაქვს მოქალაქეებისათვის ხელმისაწვდომობა, ადგილზე ნებისმიერი მსურველი მოვა, შეუძლია ჩაეწეროს და სხვადასხვა სპორტული აქტივობები მთელს ტერიტორიაზე იქნება გაშლილი. სქესის და ასაკის მიხედვით არანაირი შესაბამისი ხელისუფლების მქონე ყველა ადამიანისთვის იქნება გათვლილი სხვადასხვა სპორტული აქტივობები. ეხლა პრინციპში სანამ ახალ პროექტებზე გადავალთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ინფრასტრუქტურის ნაწილი, რომელიც სპორტული მასობრივი სპორტის განვითარებაში ამ შემთხვევაში ქალაქის ადმინისტრაციას მნიშვნელოვანი და პრინციპში ფუნდამენტური როლიც აქვს. ამ მიმართულებით რა იგეგმება, ასე ვთქვათ, მერიაში ახალი ადმინისტრაცია მოვიდა, ხომ არ არის გარკვეულწილად გადახედოს ან რაღაც ახალის დამატება ხო არ იგეგმება და ზოგადად აი ინფრასტრუქტურის მოწესრიგების და დამატების მიმართულებით რა სიახლეები შეიძლება შეგვხვდეს უკვე ამ წლიდან და რა თქმა უნდა შემდგომ წლებში. მასობრივი სპორტის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია მუნიციპალიტეტის. ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს დაგეგმილი მრავალფუნქციური სპორტული ახალგაზრდული და საზოგადოებრივი სივრცეების შექმნა. ის დატვირთული იქნება სხვადასხვა სპორტული სექციებით. ორი ადგილი გვაქვს შერჩეული ქალაქში, ერთი ეს გახლავთ ვარკეთილის ტერიტორია, მეორე გახლავთ დიდი ღომი, სადაც დაახლოებით 6000 კვადრატულ მეტრზე იქნება წარმოდგენილი ესეთი კომპლექსი. ადამიანებს შეეძლებათ მოვიდნენ, დაიტვირთონ სპორტით, მიიღონ სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებში მონაწილეობა, წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა ტიპის ბიბლიოთეკებიც აღნიშნულ ცენტრში და ერთ სივრცეში გვექნება წარმოდგენილი. ამ მიმართულებით რამოდენიმე წარმატებული ქალაქის მოდელი საინტერესო უცხოური ანალოგი რა არის ამ პროექტისა მაგალითად. ასეთი წარმატებული მაგალითები არის მაგალითად ესპანეთში, სადაც მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსები ძალიან დიდ როლს თამაშობს საზოგადოების გაჯანსაღების და საგანმანათლებლო მიმართულებით. შესაბამისად, ვფიქრობთ, ესეთი ტიპის მოდელების ქართულ ვერსიაზე ვიმუშაოთ. ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, უკვე შერჩეული ადგილები, მუშაობთ შესაბამისი მიმართულებით და რამოდენიმე წელიწადში ვფიქრობთ, რომ ქალაქს შეემატება ძალიან საინტერესო მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსები. გარდა ამისა, მიმდინარე პროექტებიც გვაქვს, რომელიც წელს სრულდება. ეს გახლავთ ერთ-ერთი ცოტა უფრო მინი ვერსია მრავალფუნქციური კომპლექსის,
თემქაზე, სადაც დაახლოებით მაის-ივნისის პერიოდში ჩვენ გავხსნით ერთ ახალ სპორტულ კომპლექსს, წარმოქმნილი იქნება ორი საცურაო აუზი, კრივის, ჭიდაობის, ტანვარჯიშის დარბაზები, გარდა ამისა, საჭიროების მქონე ადამიანისათვის საგამართლებლო სივრცე და ვფიქრობ, ქალაქს შეემატება წელსვე პირველი ძალიან კარგი სპორტულ გამაჯანსაღებელი ობიექტი. სოციალური პროექტი, ანუ გადასახადია, ასე ვთქვათ, არის თუ არის შეღავათებით გავსი ტიპის სპორტულ ობიექტებში სოციალურად დაუცველი ადამიანები ისარგებლებენ, რა თქმა უნდა, უფასოდ, ჩვენ მუნიციპალიტეტი ამ ყველაფერს უზრუნველყოფს, გარდა ამისა, სხვა ნებისმიერი მოქალაქისთვის მომსახურება იქნება ხელმისაწვდომი და რა თქმა უნდა, სერვისი არ იქნება მოგებაზე ორიენტირებული, ის იქნება მუნიციპალური შინაარსის და რა თქმა უნდა, იქნება ხელმისაწვდომი მოქალაქე. ანუ მერიისგან იქნება სუბსიდირებული მუდმივად, ვინაიდან ფასები უნდა ვივარაუდოთ, რომ საბაზრო ფასზე ნაკლები იქნება. მიმდინარე ხარჯებს დაფარავს, ასე ხელმისაწვდომი და არ იქნება მოგებაზე ორიენტირებული, შესაბამისად ფასები იქნება ხელმისაწვდომი მოქალაქეებისათვის. საერთაშორისო სპორტული ღონისძიებების კუთხით გეგმავთ თუ აქტიურობას გასაგებია, რომ თქვათ სხვა უწყებები შეიძლება ამ მიმართულებით უფრო აქტიურები იყვნენ, მაგრამ თქვენი სამსახური თბილისში ხომ ახალგაზრდა ოლიმპიადას უმასპინძლებს და მაშინ მერიაზე ძალიან ბევრი რამ იყო დამოკიდებული. ამ მიმართულებით რაიმე სიახლე თუ არის 2018-ში ვინმე ემუშავებით თუ არა საერთაშორისო. ამ მიმართულებით მაგალითად წელს უკვე გვაქვს დაგეგმილი ვიტალი დარასელის სახელობის ბავშვთა ტურნირი, სადაც რამოდენიმე ევროპული გუნდი ჩამოდის. თბილისის დინამოს აკადემიასთან ერთად მუშაობთ ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ძიუდო, რომელიც უკვე ჩატარდა და ჩვენ და კულტურისა და სპორტის სამინისტრო ერთობლივ ხარდაჭერით ჩატარდა ესეთი ჩემპიონატი და ამ კუთხით კიდევ მუშაობთ. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კონტაქტები საერთაშორისო სპორტულ ფედერაციებთან, რომელიც გვეხმარებიან ჩვენი სპორტსმენების და ჩვენი ტრენერების გადამზადებაში და წელს ვიწყებთ პირველად ჩვენი ტრენერების სერტიფიცირების და კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამას, რაშიც ვიწყებთ თანამშრომლობას ოლიმპიურ კომიტეტთან, შესაბამის ორგანიზაციებთან და გვინდა რომ გავაუმჯობესოთ როგორც ინფრასტრუქტურა, ასევე საცნობო პროცესი. ჩემი კიდევ ერთი კითხვა იქნება ამ შემთხვევაში სპორტსაც მოიცავს, კულტურასაც მაინც ვერ ავწვდით ამ ნაწილს. რამდენად იქნება ამ შემთხვევაში მერიის ადმინისტრაციასა და გამგეობებს შორის მუშაობა უფრო სინერგიული და ასე ვთქვათ ერთი გეგმით მიმოვალი, იმიტომ რომ მე პირადად ვაკვირდები ხოლმე ძალიან ხშირად თბილისის გამგეობების მუშაობას ამ მიმართულებით, განსაკუთრებით კულტურის ნაწილში და ხშირად პირდაპირ შემიძლია ვთქვა, გვხდება ისეთი ხარჯები და ასე ვთქვათ ტიპის ღონისძიებები აქამდე გულისხმობ, რომელიც კითხვის ნიშნების დასმის საფუძველს იძლევა. ამ მიმართულებით ხო არაპირებთ, რომ უფრო მეტად მოვახდინოთ, მაგალითად გაკონტროლება მოდე პირდაპირ ვთქვათ და უფრო მეტად ხომ არ იქნება რაღაცა ცენტრალური და რაიონების თანამშრომლების მიერ, ანუ ერთად მუშაობას უფრო მეტად ხომ არ აპირებთ ამ მიმართულებით და მე უფრო დიდ როლს ხო არ დაიკავოს ამ მიმართულებით. ამას იმიტომ ვსაუბრობ, მაგალითისთვის გასულ წელს ჩატარდა ეს არაერთხელ ტელევიზიაში წოფილა დიდუბობა ასეთი რომელიც საკმაოდ 100,000 ლარამდე დაგვიშთა და ცოტა უცნაური შინაარსის დღესასწაული იყო, ასე ვთქვათ. ანუ ამ შემთხვევაში მერის და ხო წინა მერის ადმინისტრაციას ამაზე ბევრიც უჩივლეს. აქედან გამომდინარე ხომ არ ფიქრობთ, რომ უფრო აქტიურად არის საჭირო სინერგიული მოქმედება და რაღაც მიზნებისგან სწორედ წასვლა. რა თქმა უნდა, координация ჭიდრო არის, მუშაობთ მაქსიმალურად იმისთვის, რომ კოორდინირებულად მოხდეს ქალაქში სპორტულ-კულტურული ღონისძიების დაორგანიზება. დიდუბობა, ვიცი ეს ღონისძიება, დიდუბეს თვითონ აქ ძალიან დიდი ისტორია და შესაბამისად შინაარსობრივად ეგეთი ტიპის ღონისძიება. თუმცა მომავალში კიდევ უფრო ჭიდრო თანამშრომლობით ვაპირებთ, რომ როგორც ქალაქის ინფრასტრუქტურა და სხვადასხვა მრავალფუნქციური ცენტრების მშენებლობა, ასევე ღონისძიებებიც იყოს შესაბამისი ხარისხით წარმოდგენილი. ამ კუთხით მუშაობა კიდევ უფრო ჭიდროდ და კიდევ უფრო მაღალ დონეზე მიმდინარეობს და რა თქმა უნდა შემოგთავაზებთ უახლოეს პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი ბიუჯეტი სამსახურის ამდენია 2018 წელს. იცით რა, ბიუჯეტი სხვადასხვა მიმართულების არის. დღეს გვაქვს ჩვენ რამოდენიმე მიმართულება გაერთიანებული. ანუ ჯამში აქ საგამართლო მიმართულებად შემოდის, ანუ გულისხმობთ ბაღები, საგამართლო მიმართულება დაახლოებით ჯამში 130 მილიონამდეა, თუმცა არის მიმართულები, რომელიც ანუ სპორტის გარდა სხვა მიმართულებით შემოდის ამ მიმართულებით. სპორტის მიმართულებით ჩვენ გვაქვს დაახლოებით 23 მილიონი, რაცშიც შედის ფედერაციების
ხელშეწყობა, რაშიც შედის მასობრივი სპორტის ინფრასტრუქტურა შედის, აქ შედის ტრენერების დახმარების პროგრამა, აქ შედის წარმატებული სპორტსმენების ხელშეწყობის პროგრამა და ასე შემდგომ, ანუ მრავალმხრივი და საერთაშორისო ჩემპიონატების გამართვის ხელშეწყობის თანამონაწილეობა ის ნაწილი. ერთია შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეტნაკლებად სიახლე და უფრო მეტი ყურადღება დაეთმობა, როგორც ხვდები თქვენი საუბრიდან, არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის უფრო მეტად ადაპტირებული რო გახდეს, ვინაიდან პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა მხოლოდ სპორტული მიმართულებით, ნებისმიერი მხრივ, ამ მხრივ უდიდესი ჩამორჩენა გვაქვს და ამას რაღაცა კონკრეტულ ნაწილშიც მაგალითად ახმეტელის თეატრის ერთი ნაწილი, შენობის ერთ ნაწილში, ეხლა უკვე სრულდება ადაპტირებული სივრცე, სადაც შესაძლებელი იქნება კულტურული საგამართლებლო ღონისძიების გამართვა, პროგრამების დანერგვა, ვფიქრობ ქალაქში ძალიან საინტერესო იქნება ეს სერვისი და პირველად მოხდება ქალაქში მსგავსი ტიპის სივრცის, ასე ვთქვათ, შეთავაზება ჩვენი მოქალაქეებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებაში ინტეგრაცია, ქალაქის ცხოვრებაში ინტეგრაცია შესაბამისი პირების და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად საინტერესო პროგრამებით დავტოვოთ. აი, მრავალფუნქციურ კომპლექსებს რო დაუბრუნდეთ კიდევ ერთი კითხვით, თემქაზე ვარკეთილში და დიდი ღომში არის ლოკაციები. თემქაზე წელს დასრულდება, ვარკეთილში დიდი ღომში როდის გეგმება დასრულება ამ პროექტების და ეს სამი ლოკაცია იქნება თუ კიდევ გეგმოთ გაგრძელებას. ხა ცოტა ბევრი რო გააკეთოთ, მე მგონი მან კერძო სექტორთან კონკურენციის ამბავი იყო მე. საინტერესო საკითხი არის, რამდენად ხომ არის პოტენციურად ხომ არ შეიძლება შეეშალოს, ასე ვთქვათ, კერძო სექტორს ხელი, იქიდან გამომდინარე, რომ ის ამაში ფულს იღებს და შეიძლება აქ მე ჩვენ გვაქვს ესეთი ინიციატივა, მომავალში პროგრამა, რომელთაც აღნიშნული ცენტრები იმუშავებენ, იქნება ერთიანი პროგრამა, სადაც თქვათ მოქალაქე შეძლებს ერთი და იგივე ტარიფით, როგორც ვარკეთილის სპორტულ ცენტრში, თემქის სპორტულ ცენტრში, დიდი ღომში და ჩვენ გვექნება ინიციატივა, რომ კერძო სექტორის ჩაერთოს, აქ ისინი მიიღებენ თქვათ უფრო მეტ ბენეფიციარს, თუმცა თუ კი არ იქნება მათი მხრიდან საინტერესო, ჩვენც გვექნება დაბალანსებული პოლიტიკა იმისათვის, რომ კერძო სექტორს ქონდეს თავისი გარკვეული პროგრამები, ჩვენი პროგრამები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კერძო სექტორთან მოლაპარაკებებს პრინციპში ახლა იწყებთ და აქამდე ცენტრები ჯერჯერობით ქალაქის კვლევა აჩვენებს, რომ ჩვენ ვერ ვაკმაყოფილებთ ვერც კერძო სექტორი და ვერც მუნიციპალური სერვისები ვერ ვაკმაყოფილებთ იმ მოთხოვნას, რაც ქალაქში არსებობს. შესაბამისად, ჩვენ იმიტომ მონაწილეობთ ამ მიმართულებით, რომ გავზარდოთ სერვისების რაოდენობა ქალაქში და სოციალურ დაუცველებისთვის, სხვადასხვა საჭიროების მქონე პირებისთვის კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ ქალაქში სამსი. თემქამ დიდი ღომი ვარკეთილი, იმიტომ შეერჩა, რომ ნაკლებად ხელმისაწვდომობა სპორტული ცენტრების, ან იმიტომ შეერჩა ეს ლოკაციები თუ სპორტულ ცენტრებს. არა, ტერიტორია შეირჩა იმის მიხედვით, თუ მიმდებარე ტერიტორიაზე არის თუ არა რაიმე ისეთი სპორტული სივრცე, რა მანძილზე არსებობს, რა ტარიფები არსებობს, რამდენი სპორტული ცენტრია და შესაბამისად მსგავსი კრიტერიუმების შეჯამებით მოხდა აღნიშნული ტერიტორიების შერჩევა. არ ვიცი, შეგვიძლია დავასრულოთ, მე მგონი, თუ არ გადავაცვლოთ. ამ შემთხვევაში პრინციპში ერთადერთი ამ მიმართულებით კითხვა იქნება, როგორც ჩანს კვლევა ჩატარდა, ხო, ამ მიმართულებით, რაც და ეს ტერიტორიები იქნა შესწავლილი და შესაბამისად მოსახლეობის საჭიროება, სიმჭიდროვე დასახლების რაოდენობა და ასე შემდგომ მსგავსი ტიპის საკითხებზე დაყრდნობით მოხდა ტერიტორიების შერჩევა. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტს ვიწყებთ და დაახლოებით წელიწად ნახევარში გვექნება ქალაქში ძალიან კარგი მრავალფუნქციური შეთავაზებებიც ამ დროს გაკეთდება კერძო სექტორისთვის, რომ მათ ამ ერთიან პაკეტში თუ უნდათ მოაქციონ თავისი სერვისები და მერიასთან. კერძო სექტორთან ჩვენ რამოდენიმე მიმართულებით მუშაობთ. ერთ-ერთი ესეთი ინიციატივა არის, რომ ჩვენს მაგალითად ცენტრალურ სკვერებში სხვადასხვა სატრენაჟერო ფიტნეს კომპანიებმა დადგან თავიანთი წარმომადგენლობითი სავარჯიშო მოწყობილობები, რომლებიც დაიბრენდება შესაბამისი კომპანიების სახელით და ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება მოქალაქეებისათვის როგორც უფასო დამატებითი სერვისის მისაღებად, ასევე კომპანიებისთვის როგორც სარეკლამო სივრცე ხარჯებიც შემცირდება. დაიზოგება ჩვენი ხარჯები, დიახ. ხანდახან 200.000 შეჯდება ხოლმე და კიდევ უფრო მეტი ამ მსგავსი რაღაც სატრენაჟერო სივრცის მოწყობა. ხარჯები ჩვენ გვეყოლებიან მოხალისე ტრენერები, რომლებიც ჩაერთვებიან პროგრამაში და ჩვენს მოქალაქეებს დამატებით, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ინსტრუქტორს გაუწევენ ადგილზე თუ
როგორ უნდა ივარჯიშონ, როგორ უნდა გაჯანსაღდნენ და ვფიქრობ ქალაქში კიდევ რამდენიმე საინტერესო ღია სპორტული სივრცე შეჯამების კერო წავიდეთ და უკვე დასასრულიც ახლოს არის. ერთი სრულ თქვენ დაანონსეთ ეს ცენტრები, რომელიც შედარებით მასიური იქნება და სხვადასხვა უბანში განთავსდება და ხომ არ შეგვიძლია მოკლედ ვთქვათ, რომ თუნდაც წინა ადმინისტრაციისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში როგორც სპორტის, ასევე კულტურის მიმართულებით თბილისის მერიის საზრუნავი იქნება კერძო სექტორის მეტად შემოყვანა და ამ შემთხვევაში სახელმწიფო სექტორთან მეგობრობა და პირდაპირ ვთქვათ, შედარებით ნაკლები როლის მინიჭება სახელმწიფოსთვის, რაც ერთი მხრივ ხარჯებსაც შეზღუდავს და მეორე მხრივ ბიუროკრატიასაც ასე ვთქვათ შეამცირებს, რაც კახი კალაძის ერთ-ერთი მთავარი დაპირება იყო. დიახ, რა თქმა უნდა, ხარჯების დაზოგვა, შემდეგ უკვე ჩვენი ფინანსების ახალი დამატებითი სერვისებისკენ წარმართვას შეუწყობს ხელს და კერძო სექტორის ჩართულობა ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტია ჩვენთვის და ვეცდებით, რომ კერძო სექტორს შეუქმნათ ისეთი გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს ერთის მხრივ ჩვენი მოქალაქეებისათვის სერვისების ხელმისაწვდომას, ასევე კერძო სექტორისათვის ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებას. ხოდი, წარმატებები, დიდი მადლობა. პრინციპში გავიგეთ ის, რომ ყოველ შაბათს, თვის ბოლო შაბათს ლისის ტყვა იქნება სპორტულად, კულტურულად და ახალგაზრდულად, ასე ვთქვათ, დატვირთული. ახალგაზრდულად ნებისმიერი ასაკისთვის დასართობი, სპორტული წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული კიდე შევხვდებით სტუდიაში. პრინციპში შეგვიძლია რაღაც პერიოდულობით შევაჯამოთ ხოლმე თბილისის მერიის მუშაობა ამ მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის.